ბამშობას დღეს სხვა მოვლენებით განვარძოთ. პრეზიდენტ სააკაშვილს ამ წუთებში ოზურგეთის რაიონის სოფელ შემოქმედში ელოდებიან. სავარაუდოდ ის დღეს მაჟორიტარობის კანდიდატს რამაზ ნიკოლეიშვილს წარადგენს. მეცხრე არხის გურიის ბიუროების ჟურნალისტები სოფლამდე რამდენიმე კილომეტრში სამართალდამცველებმა გააჩერეს. ისინი ახლა სოფელ კვირიკეთთან უშიშროების სამსახურის თანამშრომლების მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებიან და გადაადგილების საშუალება არ აქვთ. სწორედ ამ ადგილიდან გვერთობა ახლა პირდაპირ ეთერში თეონა გიორგაძე. Თეონა, რამდენადაც ვიცით, თქვენ ჯგუფს პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გაცემული აკრედიტაციები აქვს. თუ წარუდგინეს ეს დოკუმენტები სამართალდამცველებს? დიახ, სოფო, ჩვენ გვაქვს აკრედიტაცია პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, რომელიც სამართალდამცველებსაც ვაჩვენეს, თუმცა ეს მართვის საკმარისი მიზეზი არ აღმოჩნდა, რომ ჩვენთვის პრეზიდენტის ვიზიტის გაშუქების უფლება მოეცა. პოლიციამ გზა გადაგვიკეტა და მოძრაობის საშუალება არ მოგცა, ხოლო მეცხრე არხის მძღოლს მართვის მოწმობის სამუდამო ჩამორთმებით დაემუქრა. ჩვენ შეგვიძლია ეს კადრები პირდაპირ ეთერში ვნახოთ. ცხოვრი რა შუაში აქვთ ჩვენ გადამღები ჯგუფი მივდივართ გადაღებაზე. ალბათონო, დახურული შეხვედრა არ შეიძლება, დახურება, დახურება, მაგრამ დახურული შეხვედრა არის იქ კონკრეტულ ადგილზე და არა ტრასაზე. ალბათ ჩამოგართული შენიაზე გაგიშვიდოთ, რა ვარც არ დამემოქმედე. რა სუზავთ უკაცრავად? მისეზი გითხარით, რატო არ გიშვით გადაღებაზე? მისე ლაპარაკებს უკაცრავად? ხელმძღვანელი ვიყო. ვინ არის თქვენი ხელმძღვანელი? ჩვენ ვარ ჟურნალისტები და უფლება გვაქვს მივიდეს გადაღებაზე. ვინ არ გუშვებს გადაღებაზე? ხოდა სახელდაგვარი ვითხარი. რატომ უნდა თქვენ სახელდაგვარს გეტყვი თუ გინდათ? პრეზიდენტთან შესახვედრად მოსახლეობა გურიის სოფლებიდან ოზურგეთის ცენტრში მიკროავტობუსებით ჩამოიყვანეს. აქვე ადგენდნენ სიებს, რომლებიც პრეზიდენტს, სადაც მოსახლეობას პრეზიდენტთან შესახვედრად წერდნენ. თუმცა, როგორც სააკაშვილის მნახვის სურვილები ჩვენთან აცხადებდნენ, ისინი პრეზიდენტთან შესახვედრად სოფლის რწმუნებულებმა და გამგებლებმა ჩამოიყვანეს. რატომ იწერთ ადამიანების სახლებს და გარს? რა ხდება? კომენტარის გარეშე. ჩამოხვედით პრეზიდენტთან შესახვედრას? რა, რამე ამარჩიო, რა ვარ. შრომით. რა საკითხები უნდა განიხილოთ? აი, ვიცი, დახავთ. ვინ ჩამოგიყვანეთ, ვინ შეკრიბეთ აქ ერთიანად? გამგებელმა სოფლის. გამგებელი ვინ არის სახელდაგვარდო? დათო ჯაბუა. ჩვენ ვართ ნაციონალები და ისა შეხვედრის სანდაკასრებით მივდივართ, რომ შევგებოთ ჩვენს პრეზიდენტს. ბავშვით ნაციონალია? რა თქმა უნდა, ეს რაც სამშობლო უყვარს და თავის ავტორი ის არ აქვს პრეზიდენტის სიყვარულით მიდის, რომ თავის პრეზიდენტი ასახელოს. დიახ, სოფო, როგორც ხედავ, პოლიცია ამ დრომდე ჩვენს გადაადგილებას კვლავ აკონტროლებს და არ გვეძლევა უფლება პრეზიდენტის ვიზიტი გავაშუქოთ. ოზურგეთიდან პირდაპირ ეთერში თეონა გიორგაძე საუბრობდა.